Dar să mă întreb revisiile de gismontani, o să acasulis drevândeli procese, advocate bidarți mona bitambo, pentru mutme bizgan, mo să mă întreb mi-i guamum, suravi informația mea, sami președinte, și jamsolo bismut, gomare obise, da mi-i spuisa, și li-i zgada vada bis argumente, bise sa hep. Procuratura de penitenciuri, sam sa hulisați ne-am de gos veram tkiceben. Pravda bismut, harem, holdim, izdam tkiceba stilops, rome, sami președinte, și gamo jam puteleba sa cartoloși țari, și sa zlebeli arada pactia, rom sa acasulis toret impirobe și dam zim dar apirobe și cartoloci nevas mi și ecrețul a debulim cornalul, bizgarțele basurs. Nino Gazdelioni Guerți de Bapir, Dapir, Eter și Dau, Prudațul, Grăbiti sau Preps, Dațu, Sada, Bral, de dispoziția se. Asit nuli, asit iaris, Mihail Saakashvili's upleba damtsvelebis shepaseba dghevandelis khdomis shemdeg. Dghes advokatma ganatsghada rom penitenciuri samsakhuris tsarumadgelebma faktobrivad daangries tavadve propagandistuli mankana. Dghevandelis khdomis shemdeg, rogorc upleba damtsvelebi atsghadebdnen, dadasturda rom realurad Mihail Saakashvili saqiroebs sazghorgaret mkurnalobas, vinaidan is davadebebi da diagnoze, romeli chatserili aris samedicino daskunashi, aris saphudzveli, aratu sasjelis gadavadebis, aramed misi gatavisuplebis. Amis miuhedavad dges ganskhovebul pozitsiaze archeba bunebrivi aise penitenciuri samsakhuri, chven movisminet kidet reportajshi rom amerikelma gastroenterologma dadastura rom Mihail Saakashvili diag namdulad aris zalian mzimed rom arsebobs kuchiskibos ganvitarebis riski რომ მას არ ჩაუტარდა სათანადო დიაგნოსტიკა, ასევე არ უტარდება შესაბამისი მკურნალობა და რომ ამ მდგომარეობით მისი გამოჯანმრთელება ციხის პირობებში არის შეუძლებელი, თუმცა ამის მიუხედავად ცდომის დასრულების შემდეგ პენიტენციური სამსახურის ადვოკატმა დღეს განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში თუ მიხელ სააკაშვილი არ შეუშლის ხელს, შესაძლებელი არის საქართველოშიც მისი განკურნება. Dobis factori dabalia vinaidan ashkarat chans rom adamianebi tavian daskuneps tseren iset monatsemebze daqrnobit romelis aris an zalian zedapiruli an skhvisi gadmotsemit an advokatis informatsiit dghevandelmas khtovamats daganakho erti ragatsa ro is operatsia romelsats sheizleba davarkvat sasjelis mohtisgan tavis aridebis ragatsa gegmis shesruleba მიმდინარეობს, მე ვხედავ იმის საფუძველს, რომ სააკაშვილის მკურნალობა, თუ ის დაექონდებარება და თვითდაზიანებას არ გააგრძელებს, სავსებით შესაძლებელია საქართველოს საჯელახსულების, არც არის საჯელახსულების დაწესებულებაში, სამედიცინო დაწესებულებაში, ჩვეულებრივ სამედიცინო დაწესებულებაში. მოწინააღმდეგე მხარე გამოდის სასამართლო პროცესზე ისე, რომ საქმის მასალებს გაცნობილი არ არის. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ სააკაშვილი არის მძიმე ავადმყოფი, წამყვანი მედიცინის წარმომადგენელი. განაცხადა დღეს რა ამ მდგომარეობაში ეს ადამიანი რომ თუ დროზე არ მოხდა მისი გადაყვანა მესამე დონის საუკეთესო კლინიკებში სიკვდილი გარდაუვალია. დასახელებული იქნა დიაგნოზები, რომელთაგან ერთი დიაგნოზი, უბრალოდ ორი დაავადება, რომელიც ჯამში ერთად იქნის თავს, არის საჟელისგან გათავისუფლების საფუძველი, ხოლო რამდენიმე ჩამონათვალი დიაგნოზი არის 293 მუხლის გადაავადების საფუძველი. პროპაგანდისტების მიერ შექმნილი მითი დღეს დაინგრა და ძალიან კარგი თავიანთ ხელ დაანგრეს. 100-0. 100-0 ჯერ სადარი. Mihail Saakashvili's მდგომარეობას დღეს Twitter-ზე გამოეხმაურა Bill Browder-ი, Heritage Foundation-ის აღმასრულებელი დირექტორი და Magnitsky-ის სასანქციო სიის ერთ-ერთი ავტორი. მისი თქმით, Mihail Saakashvili არის წამების მსხვერპლი და ფაქტობრივად შურის ძიება არის ეს რუს დიქტატორის მხრიდან და პირდაპირი გზავნილი Volodymyr Zelensky-სათვის, რომ მასაც ანალოგიური ელოდება. Ashkaraa rom Mihail Saakashvilis aწამებენ, ვფიქრობ ამ ყველაფრის უკან ვლადიმირ პუტინი დგას, რომელიც შურის ძიებას ცდილობს და ეს არის ასევე პუტინის გზავნილი ზელენსკისთვის. აი რას გეგმავს შემთთვის მომავალში. Dar ce ხება Mihail Saakashvili's მომდევნო სხდომებს 17 იანვარს გაიმართება და უნდა დაიკითხოს კიდევ ერთი უცხოელი ექსპერტი, ორთოპედ ქირურგი ჯეიმს კობი და ამით ფაქტობრივად უცხოელი ექსპერტების დაკითხვა დასრულდება და უკვე დაიწყება ქართველი ექიმების დაკითხვა. დღეს დააკმაყოფილა, დღეს შუამდგომლობა დააყენა დაცვის მხარემ, რომ დაიკითხოს ვივამედის ექთანი, რომელიც შეესწრო თუ როგორ დაილუქა
საექსპერტო ნიმუშები მიხელ სააკაშვილის, რომელიც გაიგზავნა შეერთებულ შტატებში იმისათვის, რომ შეესწავლათ, იყო თუ არა მოწამლული და რეალურად დასკვნაში უკვე არსებობს ეს ჩანაწერი, რომ მძიმე მეტალებით არის მოწამლული, სხვა შორის ეს საექსპერტო მასალები მერე დაცვის მხარემ გამოითხოვა მტკიცებულებად და ასევე ითხოვა, რომ ეს ნიმუშები გადაგზავნოდა პირდაპირ სასამართლოს. დღეს მოსამართლემ დაადასტურა, რომ ნიმუშები არის მიღებული რეალურად და ამ საკითხზეც იქნება მსჯელობა და ამ ექთანმა, რომელიც დაიკითხება და შუამდგომლობა დააკმაყოფილა მოსამართლემ, სწორედ უნდა დაადასტუროს, რომ ეს ნიმუშები არ იყო დაულუქავად გაგზავნილი და ყველა წესი იყო დაცული იმისათვის, რაც საჭირო არის ექსპერტიზაზე მასალების გადასაგზავნად. მომდევნო ექსპერტზე კონკრეტულად ვინ დაიკითხება ჯერჯერობით არ არის ცნობილი, როგორც ვთქვი 17 იანვარს გაიმართება, მომდევნო პროცესი კი ასევე გარკვეული არის, რომ 20 იანვარს არის დანიშნული.